Ახალი დეტალები გორის ბატალიონში ჯარის კაცის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ოჯახის წევრების განცხადებით ის სასტიკად იყო ნაწამები. მახარეშვილები დაჟინებით მოითხოვენ თავდაცვის სამინისტრომ თავდაპირველი თვითმკვლელობის ვერსია შეცვალოს. დაუდასრულებელი ინფორმაციით დაკავებულია მკვლელი. უფროსმა ასმეთაურმა ჩაიყვანა დაბლა და პადვარში მოუკლიათ. როგორც ინფორმაცია, ხო, ცემით არის ვილო დაღუპილი. ნასახებიც კარგი ხონდა, ნაკმენები რა, ვიცი, გაუბედურებული ნაწამები და თან ინფორმაციაც მოვიდა 9-შია მკვდარიშვილო. 9-ში მოხდა ეს ამბავი და 11-ში მკვდრის პატრონის ფული გამოგზალეს. Да, витом дедас ელაპარაკა. ჯერ სასამართლო ხა ხუთში მოაქვს. რა ვიცი რა იქნება. სასამართლო ვის აქვს ბრალი დადებული ასმეთაურს? ხო, ასმეთაურს. დაკავებულია. დაკავებულია, ხო. ხუთში გაქვს. ხუთში გაქვს სასამართლო და 5 სექტემბერს. 5 სექტემბერს. რა იქნება ეს ბალისტიკური ექსპერტიზა? ანუ დამტკიცდა ანალიზით, რომ ის მოკლულია. კი, მოკლულია, აღიარა იმან, რომ ნამდვილად მოკლა, მაგრამ 15 წელზეა ლაპარაკი და 15 წელზე ის ერთი არ არის შვილო. ჩემნაირი დედა გაუბედურებინე. მე მესმის ინფორმაცია, რომ გააუბედურებენ იქაბოშს. ვერაფერს ვერ დავადასტურებ აბსოლუტურად, სანამ თვითონ ძიებას არ გაამთავრებს შესაბამისი ორგანო.